Πυροκόλληση θεωρεί κανονπρόεκτη, άρα αρσεβούς παρλάμενση. Αρσεβούς ερτά δερτή κανονπρόεκτη πακέτη, ρομελίς άρις ξέμιντα και δε ότχη δεπουτάτης μιέρ. Ξέμουν ρομελίς αυτορεβίτς άρις, ορία ορμούς δερτή, άρα σαν το οργανιζάτσια. Σαουμπάρια είμαστε ρομ, ούτσχεπέτος όλης κομισιάμ, μουάμζαντα, αλτερνάτελου κανονπρόεκτη, κονκρετούλα, τόγοντ, ζάλιαν Сире, тумца ძალიან მნიშვნელოვანი მონაკვეთია ამ ასე თქვა საკანონმდებლო ნორმებთან მართებაში თუ გამოიხილავთ და ველოდებით რომ ის მის ინიცირება მოხდება და შემოა პარლამენტში და ერთიან პაკეტში ამას განვიხილავთ, რომ შესაძლოა იყოს ალტერნატივა იმ ვარიანტისა, ესეთი ან ოდენობების განსაზღვრის ნარკოტიკული საშუალებების, რომელიც ჩვენს კანონპროექტში არის ასე თქვა ჩადებული. აი აქ შეიძლება რაღაცა ალტერნატივა იყოს. სხვა შემთხვევაში საუბარია ორკურიაში შეჯერდე ჩვენ საბოლოო პოზიციაზე, იმიტომ რომ პრინციპებს ყველა ეთანხმება, რომ ნარკო რეალიზაციასთან უნდა გაგრძელდეს დაუნდობელი ბრძოლა და პირიქით გამკაცრდეს გარკვეულ ნაწილში, რაც ეხება ეგრეთ წოდებული საფთიაქო ნარკომანიის საკანონმდებლო ბერკეტების გამყარებას. მეორე, პრევენცია უნდა იქცეს ქვაკუთხედად ნარკომოხმარებლების შემცირების მიმართულებით და ამისათვის შემოტანილია პრევენციის სისტემის ცნება და აუცილებლობა იმ კომისიური მოდელისა, რომელიც არის შემოთავაზებული, სადაც რომელიც იმუშავებს პორტუგალიური მოდელის შესაბამისად, ოღონდ ქართული ასე ვთქვათ ადაპტირებით, სადაც მაგალითად ეკლესიასაც შეიძლება თხოვეთ მონაწილეობა, ვთქვათ იგივე იურისტებთან, ექიმებთან, სოციალურ მუშაკებთან ერთად, რომელიც ამ კომისიაშია და რომელმაც უნდა შეაფასოს და იმუშაოს ნარკომოხმარებლებთან, ისინი არიან წამალდამოკიდებულები თუ წამალდამოკიდებულების გზაზე დამდგარი და ძირითადად ამ კომისიის акценти უნდა იყოს სწორედ იმ ადამიანების შემოbrunება, ასე ვთქვათ, იმ მოლიპული გზიდან, რასაც ნარკო დამოკიდებულებაზე დადგომა გზის ხვია. ახალგაზრდების მთელი საზოგადოების მობილიზება იმისათვის, რომ ზამის უან კომპონენტია ეს, ბატონ ლევან.